ირლანდიის ბელფასტის სასამართლომ ბასკური სეპარატისტული დაჯგუფების ეტას ყოფილი ლიდერის ესპანეთში ექსტრადიციის ბრძანება გასცა. მოსამართლის განცხადებით ხოსე იგნასიო დე ხუანი ტერორიზმის ბრალდებით ესპანეთში უნდა გასამართლდეს. ბელფასტის სასამართლომ არ გაითვალისწინა ეჭმიტანილის ადვოკატის მტკიცება იმის შესახებ, რომ ესპანეთის სამართლიან სასამართლო პროცესს არ ჩაატარებდა. 54 წლის დე ხუანი 2000 წელს სხვადასხვა ტერორისტული აქტების ორგანიზებაში ეჭმიტანილი. 40-წლიანი არსებობის მანძილზე ეტას 800-ზე მეტი ადამიანის მკვლელობა ედება ბრალად. დაჯგუფებას ახლო კავშირი აქვს ირლანდიის რესპუბლიკის არმიასთან.